და ის უნდა იყოს საოცრებად დაკავშირებული პრეზიდენტის უფლებამოსილებასთან. ნახეთ, არც ერთი უფლებამოსილება პრეზიდენტს არ ჩამოერთვა. მას დარჩა ქვეყნის მთავარსარდლის ფუნქცია, მაგრამ არის ქვეყნის მეთაური, არის სახელმწიფო მეთაური. მთავარსარდალმა ღმერთმა დაგვიფაროს საომარ ვითარებაში რა უნდა აკეთოს მთავარსარდალმა, ანუ პრეზიდენტმა. შეგიძლიათ მითხრათ, აი ვინ უნდა მართოს მას? ყველა საომარი მოქმედება, ყველა საგანგებო მდგომარეობა პრეზიდენტის გადაწყვეტილების გარეშე არ ცხადდება. პირველ, მეორე, ნებისმიერ საპარლამენტო რესპუბლიკის პირობებში ოპერატიულ მართვას საომარი მოქმედებისა ახორციელებს აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელი. Prezidenti rasaket. Prezidenti atskhadebs saumar mokmedebs. Atskhadebs prezidentan shetakhmedis gareshe arkhdeba artseti gadatskhvetilebis da mokmedebis ganqotsielebas saumar. Gamotskhadebis shem. Dekretebs vin gamotsems. Dekretebs vin gamotsems. Tkven akhsenet. Nu aurevt et batalis. Dekretebs gamotsems prezidenti. Gasagebi. Sagangebo mdgomareobas prezidenti. Modit mivtset shesadleblobas. Tkven akhsenet ro im kveqnebshio sadats prezidentio airchevao pirdapir tsesito qvelgan sheikna problema da uproblemo. Ras ras ezakhtam sistem. Da, problema șeicna. Martom mai. Inaga magalitat ჩვენს ერთ-ერთ მეზობელ ქვეყანაში, ხო, ჩვენს ერთ-ერთ მეზობელ ქვეყანაში ხელისუფლება, ანუ აღმასრულებელი ხელისუფლება არის პროდასავლური, ხოლო პრეზიდენტი ყავს პრორუსული. არა, გასაგებია. მეორე, ერთ-ერთ ევროპულ ქვეყანაში, სადაც საპარლამენტო რესპუბლიკა არის და პირდაპირი არჩევნების წესი არის დადგენილი, კინაღამ ფაშისტი პრეზიდენტი აირჩიეს. პირდაპირ გაუნევით რა. ეს არის სისტემური პრობლემა. ანუ გამოცნო ქართულმა ოცნებამ, ესეთი სისტემური პრობლემები ჩვენ არ უნდა იყოს კონსტიტუცია რო. ანუ თქვენ გამოიწვიეთ ყველა ვიცით რა პრობლემაა ამჟამინდელ პრეზიდენტთან, ხო? რეალურად სისტემური პრობლემა გულისხმობს თუ არა ამ არასისტემური პრობლემა გულისხმობს თუ არა იმას, უბრალოდ თოცა არ არის ეს სისტემური პრობლემა, პრეზიდენტი იქნება ის, ვინც ვისაც მოისურვებს მაგალითად ქართული. ეგრე განოდი. პირითი და რატო გეტყვით მე თქვენ? ეგ არის ამ ზარზე. პირდაპირი წესით არჩევნების დროს. არა, ესენ ჩაუანალიზებს პირდაპირი წესით არჩევნების დროს. Prezidenti, რომელიც საპარლამენტო რესპუბლიკის პირობებში წარმოადგენს არბიტრს, ანუ პოლიტიკური დღის წესრიგიდან ზემოთ დგას. ის არ ახორციელებს აღმასრულებელ ხელისუფლებას. კარგი, კალბატონინოს მიერ. მაგრამ რა უნდა რატომ არ გინდათ, რომ ხალხს კითხო? უნდა თუ არა პრეზიდენტის არჩევა? არა, არბიტრი პრეზიდენტი, რას დაპირდება ეს? რას პირდება და რას აკეთებს იმ ქვეყნებში, სადაც საპარლამენტო რესპუბლიკა, მაგრამ არის დაპირდებასთან აღმასრულებელ ხელისუფლებას. ნაციონალური მაგალითი კალბატონინოს. მოგცემს ეს მოდი კალბატონინო. დაწუნებული დემოკრატია. კალბატონინო. და შე ძალიან ზოგადად რომ არ ვისაუბროთ. საუბარი არის პრინციპულ ცვლილებებზე. ჩვენ ახლა ტექნიკურ საკითხებში, ტექნიკურ განხილვაში რო არ შევიდეთ, უბრალოდ მოსახლეობას რო ესმოდეს, რა ცვლილებებს იღებს დღეს უმრავლესობა, რომელსაც არავისთან არ ათანხმებს.